Bok e sa mëbit me gobri, bo? Bok e sa mëbit. Bok e dres, me, Teo, ka thonë pula kalma, ka da cukitet. E si ti ubralo, dhalian ubralo, vlogish e më këta vazot, arë co apirje ditë që janë të lova. Arë co apirje ditë me gobri, bo, am vlogis ka da gëbos, ma gramaj. Da të mga fe e se ucep ka da cukitet. Shvenieri, am india, dres gavu imi tramodini me atgilas, arë sa të kansa ku trebu i stat gilep shi, ma gram, nura vit, dres ik nebi që netan ertat, ertat. Sa da të Ხო და რავი თუ მოგეწონებათ მსგავსი ფორმატის ვლოგები პერიოდულად შემოგთავაზებთ ხოლმე. ბაჩვენი აბა ტელეფონი. აუ. აუ. მინახილვა რატო არ გააკეთეო მარიან ტელეფონზე. ჩიზ. ჩიზ. გადა. გადამიღე მიდი. გადაიღედე. სელფაუთ მეგობრებო. მაი სელფონის მაი. წავედით მოკლედ. ესე იგი, გაუდეკით გზას, მეგობრებო. გზას და ეხა პატარა გეგმას გაგაცნობთ, რას ვაპირებთ დღეს. ესე იგი, თეო, სად მივდივარ პირველ ჯერზე? ანუ პირველად სად მივდივარ? ქოლში მივარ. ქოლში, ეგ ეწოდებო ქოლში, ესეთი მაღაზია, მეგობრებო. რა გვინდა იქ? რა გვინდა? დავაბრუნებთ რაღაც. ხო, ნუ დავაბრუნებთ Apple Watch-ს. მიმოხილვის გამო ვიწერე მე საათი. ხოდაშორის დევს არხზე მიმოხილვა შევადარეთ აი ამ საათს. და რაღაც პირველ ჯერზე რაღაც ტექნიკური მიზეზების გამო მომიწია ვიდეოს წაშლა და ხელმეორედ ავტვირთე. მაგრამ არასწორი YouTube-ი რაღაც ურევს ძალიან, მაგრამ იმიტომ რომ აი ამ რაღაც საბავშვო წესებთან დაკავშირებით ცოტა ასე ვთქვათ, უკან დახია ჩვენი არხი საგრძნობლად, იმიტომ რომ რეკომენდაციებში აღარ აგდებს ვიდეოს, სტატუსი მიანიჭა YouTube-მა, gaming არხი სტატუსი, იმიტომ რომ უფრო მეტი წილი gaming-ი არის ჩვენს არხზე და ასე რომ აი ეს იმედია გამოსწორდება ეს. და მოკლედ მივალთ ახლა ხოლში და დაგიბრუნდებით იქიდან, გაჩვენებთ როგორ ხდება ამანათების დაბრუნება. აი მეგობრებო, მოვედით. აი ესე ქვია მაღაზიას ქოლ, ხო ესე იკითხება. ჩავაბარებთ აი ამ არასწორ ამანათებს. სატარი ფუმფულა ქალი. ვეძებთ ფუმფულა ქალს, მეგობრებო. მოდი ჩემთან სათხა. მოდი. ასე ჩამიშოს. სათამაშოებია? ის იტი. ო. ჩაგვი. ასუსო. მოკლედ მეგობრებო, ყველაზე საყვარელი განყოფილება, ნუ რა თქმა უნდა, ხა ბავშვისთვის არის სად? სათამაშოები რა თქმა უნდა. ვერ გამოიყვანთ აქედან. ნებისმიერ მაღაზიაში შედის, ეგრევე პოულობს სათამაშოს. ამანათების ჩაბარება ხდება აი იქ, ხედავთ თეოს. აი თეო, თეო, აი აქ არის. ნუ ხდება ამანათების ჩაბარება, ეხლა ხოლმე აღარ გადავიღე, იმიტომ რომ ნუ შეიძლება რაღაც პრობლემები იყოს, იმიტომ რომ ცოტა ერიდებიან ხოლმე ესე. თან არც მინდა ეხლა სიმართლე გითხრათ, ესე მაგლათ მივიდა და გადავიღო, ხო ხდებით? შორიდან გიღებით ჩვენ. ეგრე კი არ არის, კი? ნუ ეხლა ხოლმე ეს არ მინდა მოსვენეთო, თან უკან ქალი იდგა და ეხლა შეიძლება რაღაცე დაეწყო იმას. აი მეგობრებო, გვაძლევენ ჩაბარების შემდეგ აი ესეთ ფასდაკლების, რა ქვია მას, კუპონი? კი. კუპონს და შეგვიძლია მაღაზიაში ნებისმიერ ნივთზე მივიღოთ 25. დაგაკეთებ. 25%. დაგაკეთებ 25%. რა თქმა უნდა. ამით იზიდავენ ხალხს. არა, ამაზონი ძალიან მაგარია. მაღაზია სარგებლობს ამით. ჩვენთან რომ მიიტანო რაღაცა და ჩააბარო მეგობრებო, გადაგახევენ თავზე ალბათ იმ ნივთს თვითონ რაც არის. ასე რომ აი ეგ ძალიან ისე ექცევიან მომხმარებელს, ძალიან დიდი პატივისცემა. ეო იგავი, ხო პირველი საქმე შესრულებულია. ეხლა წავიდეთ შემდეგზე. ოპა, მეგობრებო. ეხლა შევარდეთ პროდუქტების მაღაზიაში. უცებ, უცებ დიდი ხანი. არ გავჩერდეთ ხო? ფუმფულა ქალს არ უნდა ის შოულებრივი, უნდა აი ეს მანქანა. არის მადეგ პატარა რა. ვეყოფა? ტევადობით. ის. დაგმარის. აჰა. გაიწმეს ჩავშდები. გაიწმე. ეს ეკოდია ის ჩუიჭი. რა სუფთა შუშა არის, მეგობრებო? ის ჭიანჭველა. რა არის, ჭიანჭველა? ის ლასტია. ოх, მეგობრებო, დაგემოვნების სუნიმცემს. მე და თემ გადავწყვიტეთ აი ესეთი თქვენი დიდი თხოვნის მერე ძალიან გინდოდათ ორეოს დაგემოვნება. მოკლედ, ნახოთ აბა რა გამოდის.
ნაგველოდები ისტო. ეე მე ვერა თქვით. ხაზე ხარ. ესეც ესე მეგობრებო. პატარა ვიშოპინგეთ. შოპინგი, თუ შოპინგი თეო. როგორ უფრო იქნება სწორი? საყიდლებზე. საყიდლებზე ვიყავით, მართალი ხარ. მაგრამ მაინც ახლა მოდაშირო არის ეს ინგლისური ხდები რა. You know? ხდება. ჩემ გვეპატიება ამერიკაში. ცოტა ეს ქართული მოიწდება, გაიგე? არა, არა, მეგობრებო, არ გავმეკუთები მე მაგ კატეგორიასო, აი ხო ხდებით ეს 2 დღე რო ამერიკაში არიან და oh my goodness და რაღაცე. ეხლა კი წავალთ ჩემს საყვარელ Best Buy-ში, რათა ვნახოთ იმედია უკვე იქნება იქ. Samsung-ის უახლესი smartphone-ები, ეს არის Galaxy S20 Ultra და Galaxy Ninja Edition-ი არა, მაგრამ ორიგინალი Galaxy იქნება Z Flip-ი. ასე რომ ერთად ვნახავთ ამ ყველაფერს. მეგობრებო, ეს ჩვენი ახალი ფლიპი. მართლა გადაირია ხალხი. ძალიან გადაირია ხალხი. არ ვიცი რა არის განსაკუთრებული, ძალიან ასე ვთქვათ, მინუსებით აქვს ეს ტელეფონია, გასაგებია. ტექნოლოგიურად კი ცოტა უცხო არის, იღუნება და ასე შემდეგ, მაგრამ მინუსები ძალიან ბევრი აქვს, ძალიან ადვილად იჩაპნება. ანუ ტელეფონს რო კიდურობ და რო ხსნით, ეგრევე დამცავ პარკზე აწერია, რომ ძალიან არ დააწვით ეკრანს, იმიტომ რომ ჩაიღუნება, ასე რომ ვთქვა. პარტია გადაკრული რა. აი ჩვენი Fold-იც უფრო ცოტა მოძველებული ვერსია, ნუ შეიძლება არ შეიძლება ხელი სამწუხაროდ. ორი გაჩვენე. რა შეიძლება S20-ს. S20-ს, ეს ჩვენი S20-ი მეგობრებო. სანახებო კამერა, რომელიც არის 100-ჯერად ზუმით, 108 მეგაპიქსელით. საერთო ჯამში არ არის უბრალოდ ტელეფონი, ნამდვილად კარგი ტელეფონია. სასიამოვნო ტელეფონი, ასე რომ ვთქვა, ყველა მასიური ესეთი ეკრანით, ეკრანით არ არის და კამერის ბლოკით, აი როგორც ხედავ, ძალიან დიდ ასე რომ ვთქვა, ადგილს იკავებს უკანასკნელის ხარის. მაგრამ რა ვიცი, თავშევიკავებ ამჯერად. ჯერ თავშევიკავებ და არ ვიყიდი ამ smartphones. წელს გამოვტოვებ, ჯობია დაველოდო სექტემბერს და შევიძინო ახალი Note 20. ალბათ ესე იქნება, ესე ერქვა ახალ Note-ს. იმიტომ რომ Samsung-ებმა ნუ აი ამ ბოლო მოდელებში არ მომხიბლეს სამწუხაროდ. რა ვიცი, ეს ხალხი რამ გადაარია, ვაუ და ასე შემდეგ, მაგრამ რა ვიცი, აბა რა გიქნა, მეგობრებო, რა გიქნა. მეგობრებო, პატარა დინამიკი. პორტატული. სულ პატარა. No, I can see you babe. Copyright crash. Okay, this TFC1-ია GBL-ი. Ну, ეს ფულსი GBL, ფულსი ეს განათებები და ასე რა თქმა უნდა. О, შვიდობა. Оу, გადავწურე ასე. Аба ეს? Ეს, მიო. Оу, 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 copyright. ჭამას გქონდა ხო მაგარი ხო მაშინ გავხსნა, ასე? You and I. Na. Ara. Amis mere. Kho, amis mere kha ratkhmoule. Es na kho. Kasetebs ukrobs. Retro, a Bluetooth-its. O. Mano, $80 bis megobrebo. Visats kasetebi gaft, chorniye glaza da rame. Ha. Da ubopanat. და უბრალოდ მოხდა. თავი ისტო. შეიძლება კონსოლის გადასვლა. ჰა, მეგობრებო, რას ფიქრობთ აბა Nintendo Switch-ზე? გაინტერესებთ ამის მიმოხილვა? დაწერეთ კომენტარებში. ძალიან მაგარი პორტატული კონსოლია, მინდა გითხრათ, Nintendo. Ну, რატო არდეს, არ ვიცი, ხა Nintendo. ყველაფერია მაგ თვითონ Nintendo Switch-ის გარდა. თამაშები, აქსესუარები. ძალიან მაგარი რაღაცაა ძალიან. თავის ექსკლუზიური თამაშებით, განსხვავებული თამაშებით და ასევე არის Witcher-იც, Metro-ც, FIFA-ც და აი ჩვენი Switch-ი. აი მეგობრებო, ჩვენი Switch-ი. ჩვენი ეს კი პორტატული პატარა ლამაზი. თორშები $300 ღირს. და ეს არის ახლად გამოსული
Switch Lite, რომელიც აქვს $200. Უბრალოდ ის არის ხოლმე რომ ოდნავ პატარა ეკრანი აქვს და ეს Joy-Con-ებს, აი მას ეძახიან Joy-Con-ებს, აი ამას არ ძრება რა, ანუ ამას შეგვიძლია მოხსნათ ეს Joy-Con-ები. აქ კი ეგრევე მიწებებულია კორპუსი, ასე ვთქვით. დაწერეთ მოკლედ კომენტარებში, აბა რას ფიქრობთ ამ აზრის შესახებ. აი ესეთი Joy-Con-ები შეგვიძლია ესე ჩავდოთ ეცეს კორპუსში და კეთდება პატარა gamepad. აი თვითონ Switch-ი აქვს, შეგვიძლია ტელევიზორში ჩემო. ო, როგორ გაკეთე, შეგვიძლია. თუმცა შეხედეთ. ანუ მე საუჩი. ზაა სერიოზო. აი ხა იქნება რა ფორზა არის, ფორზა მეგობრებო, ეს არის უსერიოზულესი რბოლები. რასაც ქრაშკავს. გროპიკოს მოთი ვიქრო ცუდი არო. ხოთ. წავიდა. გაზი როგორ არის? ო, ვიბრაცია წარი გეიმპადზე. ო, კლოზი. გადაუხვი აშკა. მეგობრებო, ვის გახსოვთ აბა ესეთი აპარატები? პოლაროიდები. ნუ ეხლა პატარებს არ გემახსოვრებათ, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ცოტა უფროს თაობას ემახსოვრება. ანუ სურათს რო იღებ და ეგრევე აქედან ჰოპ და რო გამოდის ჩვენს მიერ გადაღებული სურათი. აი ეს მისი კარტრიჯები. მე გადამიღია. კი, კი, მე ზამბეო. ახეთ მეგობრებო, არ ვიცოდი თუ ეს გამოდიოდა კიდე. ნუ აქ მოყვება აპლიკაციები, შეგვიძლია smartphone-ში, ნუ ეს აი კიდე ესეთია. მეორენაირი. ოპა, აქ smartphone-ს ვდებთ, ზევი. აა, რაღაცა სერიოზულია. აი ეს ფირები მეგობრებო, ღირს 18, ну 19 თითქმის და $20. არ არის ძვირი, ფოტოშოპის თეო. აი ფირები. ეს რა? ესეთი ბევრს აქვს უკვე. აა, ესეც იგი, აა, აქ პატარა სურათია მოდის. აა, ძალიან მაგარია მეგობრებო, ძალიან მაგარია. ნუ ეს $20 არა. აა, ესეთ ყუჩი მოდის. ესეც ესე მეგობრებო, მოკლედ მოведით, მოведით. როციკნა საფში. მაგრამ თეო და ფუნფულა ხალი ხა გადიან გარეთ, მაგალი შეეგნონ. კაი ამიდი. ხო, მე მეზარი ბარათო ხაც. არ ვიცი, კაი, კაი. და პატარა სპოილერი, და მასპოილერო. პატარა სპოილერი მეგობრებო, მალე იხილავთ ორიო თუ ორეო. ნუ ორიოს ეძახიან კაი თან საქართველოსში, ასე რომ იყოს ორეო. დაგემოვნება იქნება, ძალიან საინტერესო, ძალიან საინტერესო გემოვების ორეოები როგორ შერჩეული, ასე რომ მეგარი რა თქმა უნდა. ასე. მოგეთ თეო დაგემშვიდობებათ ალბათ ხო, იმიტომ რომ გადის. და მე 2 სიტყვას გეტყვით smartphone-ებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ცოტა ისე გავომივიდა ხა Best Buy-და. ძალიან ცოტა სიტყვა თქვი რა, მაგ smartphone-ებს. ვოლტ არ ვარ გარვარგა და გამოვიდა. ეხა გეტყვით თუ რატო არ ვარგა. ასე რომ მეგარა. და მე დაგემშვიდობებით, იმედია მოგეწონათ ჩვენი ბლოგი. იმედია, ნახო თუ მოეწონება მსგავსი ბლოგი. შეიძლება შემოთავაზოთ, შევთავაზოთ ხოლმე რა. ამიტომ რომ პოპულარულია მაინც ესეთი უბრალო ბლოგები, არ არის ხა უცნები რაღაც სასწაული კადრები, ჩანჩქერიდან გადმაღაცა ხოხდებით, იქ არწივის კამერა მიაბი და რაღაცეები. ხო, ეს არის ცოტა ისეთი, ეს არის ერთგული გამომწერებისათვის, ასე თქვა. აი უცხო მაყურებელი რო შემოდეს, შეიძლება არ ესიამოვნოს უცხო მაყურებელს, მაგრამ ნუ ჩვენებისთვის ასე ვთქვა, კარგი უნდა იყოს. მოკლედ მეგობრებო, ცოტა ხანში დაგიბრუნდით. მოკლედ მეგობრებო, მოკლედ დაგიბრუნდით, გავაცილე. თეო და პუნტულა ხალის. ასე იმათ, ეხლა კი მე თქვენ გაგესალუბრებით, ასე ვთქვათ. ნუ იშვიათეთ ოკეთებ ხოლმე მსგავს დიალოგს თქვენთან. მაგრამ საჭიროა ხოლმე ხანდახან. და დღეს დიალოგის თემა იქნება Samsung-ის ახალი ბოლოთაობის smartphone-ები. აუ ეს кейსი გაჩერდი, გეხვეწები რა. ულა გადავაწყო მეგობრებო. არ მომწონს ეს ძალიან ხმაურიანი кейსი. ხო, დაუბრუნდეთ თემას. არ მინდა გამომივიდეს ისე როგორც გამოვიდა ეს ჩემს წინა ბლოგში, სადაც განვიხილე, ну განხილავს არ ქვია მაგას. iPhone 11, იმიტომ რომ იქ შევედი, ვთქვი რომ არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ დაამატეს და რამოდენიმე ადამიანს ეწყინა, ნამდვილად მაგრად ეწყინა და ეხლაც მსგავსი რამე რო არ მოხდეს და Samsung-ის ფანები არ გამინაცხენდეთ, გეტყვით წინასწარ რომ მე თვითონაც ვარ Samsung-ის მომხმარებელი, მაგ Samsung-ის
smartphone-ი და ასე შემდეგ ძალიან მიყვარს მე ეს ბრენდი ზოგადად, მაგრამ უნდა ითქვა სიმართლე მეგობრებო. არ ვიცი, YouTube-ებს რო უსმენხომ ხო ზოგჯერ ეს მგონია რომ არ აქვს არაფერი ნანახი ან აი ვაუ და აუ რაღაც საოცრება და აუ ეს დაფრინავს და კარგით რა ძმებს ვენაცო. კარგით ბიჭო, კარგით რა. რა დაფრინავს ბიჭო, რა დაფრინავს. დავიწყო Z Flip-იდან. კარგი, Z Flip-თან დავიწყო. ღირს 1400 დოლარამდე. არაფერს არ ვერჩი ამ ტელეფონს, გავს ქალის კოსმეტიკის სარკეს. ძალიან კაცური ტელეფონია, არაფერს არ ვერჩი. ვიხდით 1400 დოლარს წარმოიდგინეთ და ხსნით smartphones. ემზადებით რომ მოიხმაროთ ეს smartphone-ი, ხო? და ზედაწერია. ძალიან გთხოვთ, ეკრანს ნუ დააჭერთ ძალიან მაგრად ხელს. კომაგარი შეზღუდვა. მაგათ ასოს. ასევე, თქვენ თუ ნახავთ მიმოხილვებს top youtuber-ების, top youtuber-ების, youtuber-ების მიმოხილვებს, ყველა ამბობს, რომ არ ღირს ის ფასი, რაც ღირს ნამდვილად. კი, გასაგებია ტექნოლოგია, მისასალმებელია, მეგობრებო, რომ ესე ამითარებენ აი ამ ღუნვად ეკრანებს smartphone-ებში, ძალიან მაგარია ეს ნამდვილად, მაგრამ ჩემი აზრით ესეთ მასიურად არ უნდა იყოს ჯერ გაყიდვაში, იმიტომ რომ არ არის ჯერ გზა, ჯერ მოდით გავიხსენოთ Fold-ი. პირველი სერიის Fold-ებს რა მოუვიდათ? აბსოლუტურად, ნუ 99% Fold-ების, ვისაც კი დაურიგეს, top blogger-ებს, ჟურნალისტებს ასე შემდეგ, ყველას გაუფუჭდა 99%, ეგ ერთი. და ნუ არ არის მეგობრებო, ჯერ აი ესე ფართო ასე რომ ვთქვათ, გამოყენებისთვის მზად. ელემენტარული ტვერი რო შევიდეს, იჩაპნება, ელემენტარული აი ეს თვითონ მექანიზმი ცოტა არ იყოს, აი არასაიმედოა, ტვერი შედის შიგნით და ასე შემდეგ. ეკრანზე თუ ჩავაწვევით ჩვენი ასე რომ ვთქვათ, ფრჩხილების კვალი რჩება ზედ და ნუ გოგონები ხო საერთოდ ვერ გამოიყენებენ ამას და ნუ აი არ ვიცი. ხოხდებით რა, ეხა ფრჩხილები რო საბატონებს და ამდილოსნებს. არა პრაქტიკული არის ამ Z Flip-ის, არ და Z Flip-ი არის გათვლა ქალბატონებს გოგონებზე, იმიტომ რომ მართლა მაკიაჟის სარკეს გავს ეს smartphone-ი. ასე რომ არ მივესალმები ნამდვილად ამას და არ დახირდეს ის რაც ღირს. ეს ერთი. გადავდეთ ახლა Galaxy S20 Ultra-ზე. ნუ რა შეიძლება ამ დევაისზე ითქვას? კი, უმაღლესი დონის დევაისია, მეგობრებო, ვერაფერს ვერ ვიტყვი ნამდვილად. მაგრამ ну акაც განსაკუთრებული ისეთი არაფერი. არ ვიცი მეგობრებო, ესე რატო ვფიქრობ. მართლა არ ვიცი, რატო არ მიკვირს. ესე ახალი გამოსული ტექნიკა, მართლა ვერ გეტყვით მეგობრებო ამას. მაგრამ ალბათ ეს იმის ბრალია, რომ არ ვიცი, ბევრ smartphone-ებთან მქონია შეხება და უკვე არ მინდა ხა ეს რაღაც ისე გამომივიდეს, რომ ვერ ხარ მაკვირებენ და რაღაცა, მაგრამ ნუ მართლა ესეა. 120 Hz-ი კი კარგია, მაგრამ ეს არ არის სიახლე, იმიტომ რომ ბევრ ჩინურ, ბევრ არა, მაგრამ ნუ საკმაოდ მოდელები არის უკვე, იგივე 7+1+7 Pro-ს აქვს, მე თუ არ ვწდები 120 Hz-ი, ასევე თუ არ ვწდები Razer-ის smartphone-ს აქვს 120 Hz-ი, ასევე Asus ROG Phone-საც აქვს. Ну, ბევრი smartphone-ი არის, მოკლედ, ვისაც აქვს 120 Hz-ი, ეს აღარ არის სიახლე. ასევე 108 მეგაპიქსელი არ აქვს მხოლოდ Samsung-ს, თუ არ ვწდები Xiaomi თუ Xiaomi, მოკლედ, რა ქვია მაგ ბრენდს, თვითონ ჩინელებმაც კი არ იციან რა ქვია მაგ ბრენდს, ხომ მიხვდით რომელზე მაგ საუბარი. მანდაც იგივე სენსორია, რაც Samsung-ზე ერთიანად შეიმუშავეს, თუ არ ვწდები, ეს 108 მეგაპიქსელიანი სენსორი და ნუ თლათ 108 მეგაპიქსელიც არ არის. იქ არის რაღაც მეგაპიქსელები, რაღაც მეგაპიქსელების მრავლდება და ისე გამოდის 120 და ასე შემდეგ. Ну, მარკეტინგია, მეგობრებო, ერთგვარი ესეც, მაგრამ უდაოდ ძალიან ძლიერი კამერა აქვს მაგ smartphone-ს. მაგრამ აი ხალხმა რო ესე აიტაცა და აუ სასწაული აქამდე სადვიყავით, აქამდე გვეყიდა და რაღაცა არ არის მეგობრებო, რა ნამდვილად ეგეთი smartphone-ი და ვისაც გაქვთ წინა წლის მოდელები, თამამად შეგიძლიათ განაგრძოთ მოხმარება თქვენი smartphone-ების, დაელოდოთ კიდევ ერთი წელი და აი მომავალ წელს ჩემი აზრით უფრო ბევრად საინტერესო smartphone-ები უნდა გამოვიდეს, სავარაუდოდ. ნახოთ, მოკლედ რა გამოვა. პირადად მე ველოდები სექტემბერს, იმიტომ რომ გამოდის ახალი ნოუთები, ალბათ ერთება Note 20 ალბათ. დავალოდოთ და ნახოთ, იმიტომ რომ Note-ის სერია ძალიან მომეწონა, მართლაც რომ უძლიერესი smartphone-ი არის Note-ი. ასე რომ ველოდებით სექტემბერს, მეგობრებო. სულ ეს იყო, მეგობრებო, რაც მინდოდა მეთქვა. არავით არ შემთხვევაში არ მიიღოთ საწენად Samsung-ის ფანებმა, ძალიან გთხოვთ ძმებს ვენაცვალე, არ მიიღოთ ნამდვილად, არავის წენება მე არ მინდა. უბრალოდ ვაპირებდი მიმოხილვას ნამდვილად, რომ გამეკეთებინა Galaxy S20 Ultra-ზე.
მივდიოდი უკვე და მეყიდა დღეს, იმიტომ ასწავეთი Best Buy-ში, მაგრამ აი არ ვიცი, რა უნდა ვისაუბრო, რაზე უნდა ვისაუბრო. კი, გასაგებია, ის კამერა დაამატეს, მაგრამ თელი მომხილვა კამერაზე უნდა იყოს მაშინ, იმიტომ რომ დანარჩენი თითქმის იგივეა. Ну 120 Hz-ი кай გასაგებია. Ну гигабайტების რაოდენობა იგივეა 12. Ну თუ ვიყიდით, თუ არ ვთქვით 512 გიგაბაიტი, თუ არ ვთქვით 15 თუ 16 გიგაბაიტი არის. Ну არაფერი რა დიდი სიახლე, მეგობრებო, არაფერი. Ну მოკლედ ჩემი თხოვნა იქნება, მეგობრებო, არასდროს არ აყვეთ მარკეტინგს, არა მხოლოდ смартфонებში, არამედ ზოგადად, ზოგადად თუ რამის ყიდვას აპირებთ, აწონ დაწონეთ. შეადარეთ ფასი, ანუ ღირს თუ არა ის ფასი, რაც ასაც ითხოვენ ამ smartphone-ში და შემდეგ უკვე თქვენ გადაწყვეტეთ, ნამდვილად გიღირთ თქვენ თუ არა. და თქვენ თუ შეიძლება, თუ არ შეიძლება, ეს უკვე მე არ მეხება, ეს უკვე თქვენი საქმეა, მეგობრებო. უბრალოდ ჩემი საქმეა ის, რომ მოგაწოდოთ ჩემი აზრი, გაგიზიაროთ, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არავის არ ვახვევ თავს აი ამ ჩემს აზრს. დღესათვის სულ ეს იყო, აღარ გავაგრძელებ ახლა. ძალიან ისე რაღაც ამ თემას აღარ გავწელავ. თქვენი აზრის დამიფიქსირეთ კომენტარებში, გავისაუბროთ, თქვენი აზრი მითხარით, მე ჩემს გეტყვით და ნუ პატარა დიალოგი მოვაწყოთ კომენტარებში. იმედია მოგეწონება დღევანდელი ჩვენი ესეთი პატარა საოჯახო ვლოგი. კიდევ ერთხელ მეორედ ეს იყო აი ესეთი შინაურული წრისთვის ჩვენი ვლოგი. ნახოთ როგორი გამოხმაურება მოყვება და ჩვენ კი შევხვდებით ძალიან მალე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. აბა კარგად.